Kalau mi chem imdinare o sasmens qlis kantsoni nagebobis chenobloba aghnishnuli proekti ue dasrulebis fazashia da fikrobt ro imdinare sasmende ue proekti eksploatatsia sheva aghnishnuli proektis dasrulebis shemdgom chven shevdot aakhlobit 10000-amde adamians mimatsodot საფრთხო წყალი და ახლა მიმდინარე წლების ბოლომდე ჩვენ ვფიქრობთ რომ გამოვაცხადოთ ახალი ტენდერი რომელიც გაითვალისწინებს ტრიბულის მოსახლეობისათვის ქსელების სრულ რეაბილიტაციას. შესაბამისად ჩვენ მომდენო წლების ბოლომდე უკვე გვექნება შესაძლებლობა რომ მოსახლეობას ხომ მომსახუროთ ახალი ქსელებით, ახალი გამწვანე ნაგებობით და სრულიად თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურული სისტემებით.